बोलो खर्दा चेरा चिर्दे बहेसी सदा ने ने बिहारे अरुले भी देखे उले उप में सीधे रहता सम खर्दा समाज की हो सांसों ने ले चेंस लोट की ने ले चेंस टेम के ले ऐसे प्रॉब्लम हो गया दाई ने बा और इस्राएल ने Chiar mi s-a zis infrastructura, era infrastructura sa ciuen. Așa mă uitesc. Tata ciuen e fata rebe, da sa când în sport, da ca am ne. Auzile mele, adio vreme martăloba. Nadzala devis raionchi aris sulim zatkop daimisatvis rom 15 iunis chatardes girseuli da demokratiuli archevnebi upretsedentoa is khardajera rasats nadzala devulebi gamokhataven chemi da chveni gundis mimartve dartsmunebuli var rom girseuli archevani gaketeba es adamianebi zalyan kargat khedaven chveni politikuri gundi chveni khelisuflebis mier datsqebul reformebs ukve migtseul shedegeb da dartsmunebulebi aria rom rotsa adgilobul khelisuflebashi chveni gundi ikneba უფრო მეტი პრობლემის მოგვარება შევძლებ და შევძლებ დედაქალაქის რეალურ განვითარებას. ეს იქნება ის პროცესი, რომლის შემდგომაც არასდროს ხელისუფლებაში აღარ მოეს პოლიტიკური ძალა, რომელიც ბაღებს გაუყიდის ბავშვებს, რომელიც დაჩაგრავს და წაართმევს ბიზნესებს, რომელიც სკვერებს გაუყიდის მოსახლეობას, რომელიც მოატყუებს კოოპერატიულ ბინაჩვენებლობის დაზარალებულებს. ჩვენ გვინდა, რომ 15-ის შემდეგ ფაქტობრივად ხალხმა დაიბრუნოს ხელისუფლება ქალაქში და სწორედ ეს ადამიანები 41-ის შემოხაზვის შემდგომ კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატების მხარდაჭერით სწორედ აი ამ პოლიტიკურ ახალ პოლიტიკურ კონიუნქტურას უდევენ საფუძველს. ევანდელი შეხვედრის მერე მართალი გითხრათ შტაბის დილევების ქვეშ ვარ, იმიტომ რომ ამდენი ხალხი გულწრფელი რაღაც ენთუზიაზმით მოსული იშვიათად მინახავს ხოლმე. მე მოუყევი შეკრებილ ადამიანებს იმ ჩატარებული პროექტების შესახებ, იმ სიძნელეების შესახებ, რაც იყო მოსალოდნელი და ვთხოვე გამოეხატათ თავისი პოზიცია, რომ მოეცა ჩვენთვის დობის მანდატი, რომ შეძლოთ თითოეულ მათგანამდე მივიტანოთ ჩვენი შესაძლებლობები. დღევანდელი განწყობა იყო შესანიშნავი, რასაც არ ველოდებოდით, იმას გადააჭარბა. ხიარული ვარ და ბედნიერი ვარ, მარტო მე კი არა, მთელი ნაძალადევის რაიონი. Da, problemele bine, acum unde bevria, nazala devși, cere serti, mi se zdrui, da, zarale bule bi cu asu am ravi, gzebi araris, da, șemovliti, gzagua cu zalien didi. I se tiro, tu magas eșeleba, albat, ci zavice, tu ai la naira.